ქართველოლოგიის პრობლემები და პერსპექტივები. ასე ეწოდებოდა საერთაშორისო კონგრესს, რომელსაც საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულმა აკადემიამ 11 ნოემბრიდან 14 ნოემბრამდე უმასპინძლა. კონგრესის მიზანი იყო ქართველოლოგიაში მომუშავე უცხოური უნივერსიტეტებისა და ცენტრების მეცნიერებათა ანგარიშებისა და პრობლემატიკის გაცნობა. კონგრესის მუშაობა დალოცა ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა მეუფე დანიელმა. შეხვედრის მონაწილეებმა ეთნოგრაფიის, არქეოლოგიის, ისტორიოგრაფიის, ლიტერატურათმცოდნეობის, ქრისტიანული მწიგნობრობის კვლევის თეორიული და პრაქტიკული პრობლემები, ასევე ღვთისმეტყველების, ხელოვნებათმცოდნეობის და ქართული ფოლკლორის საკითხებზეც იმსჯელეს. ეს არის უაღრესად დატვირთული სამდღიანი პროგრამა, რომელშიც მონაწილეობენ სხვადასხვა ქვეყნიდან, ევროპის ქვეყნებიდან, აზიის ქვეყნებიდან, ჩრდილოეთ კავკასიიდან, მეზობელი ქვეყნებიდან ჩამოსული ქართველოლოგები, კავკასიოლოგები, 115 მომხსენებელი და სამი ძირითადი მიმართულებით, ეს არის ენათმეცნიერება, ეს არის ლიტერატურათმცოდნეობა, ეს არის ხელოვნებათმცოდნეობა და კულტურის ისტორია და თეორია, ამ მიმართულებებით ისინი წაიკითხავენ უაღრესად მნიშვნელოვან მოხსენებებს. მე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ სამეცნიერო საზოგადოების, არამედ ჩვენი მთელი საზოგადოების ინტერესის საგანი უნდა იყოს ეს. ამ პირველ კონგრესს, რომელიც ქართველოლოგიის პრობლემებს და პერსპექტივებს ახება, უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მან ხელი უნდა შეუწყოს უცხოელი მკვლევარების კიდევ უფრო მეტად დაინტერესებას ამ საკითხებით, ხოლო ჩვენი მეცნიერების, ქართველი მეცნიერების კიდევ უფრო მეტ გააქტიურებას. მე ვფიქრობ, რომ ფართო გაგებით ქართველოლოგია მოიცავს ქართველების და საქართველოს შესწავლის პრაქტიკულად ყველა ჰუმანიტარულ დარგს და ამიტომ მისი მხარდაჭერა ნიშნავს ჩვენი ქვეყნის ისტორიის, ენის, კულტურის გააზრებას და ღრმა ანალიზს. რუსეთის დელეგაციის წარმომადგენელმა, დონის როსტოვის უნივერსიტეტის რექტორმა ბესარიონ მესმა თავის გამოსვლაში ისაუბრა საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიასა და მის უნივერსიტეტს შორის ურთიერთთანამშრომლობის განვითარებასა და გაღრმავებაზე. მე ვარ ამ კონგრესის ერთ-ერთი მონაწილე და პირველად ვღებულობ მონაწილეობას თბილისში ქართველოლოგების კონგრესზე, რომელიც საქართველოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით მიმდინარეობს. ყველა მეცნიერი, ვინც მონაწილეობს ამ ფორუმზე რუსეთიდან თუ ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან, მაღალ შეფასებებს აძლევს აქ წარმოდგენილ ნაშრომებსა და მოხსენებებს, რომელთა უმრავლესობა დაიბეჭდება საერთაშორისო ჟურნალში „შავი ზღვისპირეთის ქვეყნები“. სიამოვნებით გავაგრძელებ თანამშრომლობას საქართველოს ეროვნულ აკადემიასთან, რომელიც არის უდიდესი ძალა და უმნიშვნელოვანესი წვლილი შეაქვს მეცნიერებისა და კულტურის განვითარებაში. განსაკუთრებულია ის, რომ მთელი მსოფლიო კიდევ ერთხელ დაინახავს, რომ არსებობს ეს ერი, ნახავს თუ რა გაკეთებული, ნახავს გაიცნობა მის ენას, ისტორიას, ლიტერატურას, ეთნოგრაფიას, არქეოლოგიას და აი ეს სასიკვდილოდ ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს ჩვენ ეს გვჭირდება. კონგრესის საქართველოს საპატრიარქოს, საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიისა და ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ორგანიზებით მოეწყო. მას წმინდა სინოდის წევრები, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლები, ქართველი მეცნიერები და საგანგებოდ მოწვეული უცხოელი ქართველოლოგები ესწრებოდნენ, რაც კონგრესს განსაკუთრებულ მნიშვნელობას ძენდა.